საქართველოს ხელისუფლება თბილისი მოსკოვ შორის საჰაერო მიმოსვლის აღსადგენად მზად არის. ეს განცხადება პრეზიდენტმა დიმიტრი მედვედევის პასუხად გააკეთა. მიხეილ სააკაშვილის პოზიცია დღეს მისმა პრესპიკერმა გამოაქვეყნა. მანანა მანჯგალაძის განმარტებით თავის დროზე შეზღუდვები კრემლმა დააწესა. ჯერ კიდევ 2003 წელს რუსეთმა საქართველოსთან სავიზო რეჟიმი გაართულა. აგვისტოს ომამდე კი ქართულ პროდუქციას ფედერაციის ბაზარზე ემბარგო დაადო. აგრესიული პოლიტიკის მიუხედავად რუსეთის მოქალაქეები დღემდე საქართველოს ტერიტორიაზე უპრობლემოდ შემოდიან. ქართულ ბაზარზე შეზღუდვების გარეშე იყიდება რუსული პროდუქციაც. Რუსეთის პრეზიდენტი სამხრეთ საქართველოს პრეზიდენტი ხაზგასმით აცხადებს, რომ რუსული პროდუქცია საქართველოში დღესაც არ არის დაბლოკილი და არანაირი ემბარგო მას არ ემუქრება. დღესაც რუსეთის მოქალაქეები, ვიმეორებ რუსეთის მოქალაქეები და არა რუსეთის სპეცსამსახურებთან დაკავშირებული პირები გამარტივებული წესით შემოდიან საქართველოში. ქართული მხარე დღესაც მზადყოფნას გამოთქვა მსახდგეს საჰაერო მიმოსვლა და გაიხსნას ზემო ლარსის საგუშაგო. Რაც შეეხება ამ სანქციებს, უმეტესობა რუსეთმა ცალმხრივად შემოიღო ჯერ კიდევ 2008 წლამდე, სავიზო რეჟიმი კი 2003 წლამდე. თუ ისინი მიბაძავენ საქართველოს და შეზღუდვები მოიხსნება, საქართველოს ხელისუფლება ამას მხოლოდ მიესალმება. აცხადებს საქართველოს პრეზიდენტი მიუხედავად იმისა, რომ არა საქართველო, არამედ რუსეთია ოკუპანტი და პრეტენზია სწორედ საქართველოს შეიძლება ჰქონდეს მეზობელ სახელმწიფოსთან.